ქართულ ტელესივრცეში ნათელ მხილველი ქუთაისიდან ალექსანდრე ბილიხოძე მომბძანდი ალექსანდრე ალექსანდრე თქვენ გაიზარდეთ ოჯახში სადაც სულები ცხოვრობდნენ და რაღაც პარანორმალური მოვლენები ხდებოდა ქარა გავიბადე გავიგარდა ეგ ანუ ხდებოდა რაღაც კაკუნები ხმები განათებები ანუ 18 წლის განმავლობაში ხდებოდა ეგრე. არავე კაკუნი გავაღებდით, არავინ არიყო და სახში ვინ ცხოვრობდით? მე და ორი ბებო, ანუ მამის დედა. ორი ბებო რატო? დედა და მამა? დედა გათხოვილია და მამა აფხაზეთის ომში იყო დაღუპ. აქედან გამომდინარე, იგულებული გავხდით, რომ არავიქულიყავით იმ არი მენით ვერ აღვქარი, ნარი მდგომარეობა იყო. ხო და ანუ ყოველდღიურად იყო უფრო განათებები. ანუ ეკეთალი ფერი განათება იყო. და ამ განათებით მე იყო, ანუ ბრახუნი, აი თვითონ. და ვინმეს მიმართეთ დახმარებისთვის? კი, მე უმართეთ, ვაკურთხებინეთ мама, ორ мама ვაკურთხებინეთ, მაგრამ ანალოგიური მდგომარეობა. და რა თქვა мамაო? არაფერი არ უთქვია, უბრალოდ არ მიაქციო ყურადღება. მაგრამ ეგ თქვენ მარტო კი არა, ანუ ყველა ხედავდა და ყველა ეხმოდა იმ მდგომარეობას. ერგულე და ამის გამო დატოვეთ სახლი და გადახვედით სხვა სახლში მეორე ბინა. გადახვედით ახალ ბინაში და შენ დაიწყე ლოცვები. როგორ დაიწყე ლოცვები? რა ლოცვები იყო ეს? მომივიდა მე თვითონ, ანუ ვერ ვიტყვი ახლა როგორ მომივიდა დღემდე არ ვიცი და რომადი ქემთან ადამიანი ვეხმარები, ანუ ანალოგიური მდგომარეობა როა ქმარები, დეპრესია, გამენაგება კეთებ, არის თურქული, ქართული და ქემი ენა. და აქედან გამომდინარე ვაკეთებ და როგორც მომიყევი ბებო ჩავარდა ლოგინად და ხუთი წელი. დიახ, ამ ანუ ხანამ ხოვრობდით აქ მანამდე. დაიკეტა კონტაქტო გახთა, ანუ იმდენად არ გვეკონტაქტებოდა, გარეთ არ გადიოდა, ხუთი კალი კადი. მე აქედა რომ გადავედით, ქეულებრივად აქტიურ ხოვრებას დავუ. იმ დღესვე წამოდგა? კი, არა, იმ დღე ხვი არა, მაგრამ ერთი თვით მანქი გამოდგა და ბებო არის ანალოგიურად ნათემხელი. თქვენთან მოდის ხალხი დასახმარებლად და რას აკეთებთ, რას შვებით? რა გვაკეთებ, ამას არ ვანახებ, ახლა რა თქმა უნდა. არა, ნუ აგვიღწერეთ რა ხდება. მაქვს ჩემი ოთახი, ერთი ოთახი, ხარეკ მაქვს რამონდენიმე ნივთი, რომელიც აქ ვიყენებ, მეხმარება ეს ნივთები და ვაკეთებ ღამე. დღე ვერ ვაკეთებ. ღამე ვაკეთებ 12 ხმარე. 12-ის მერე? კი, 12 შემდეგ ვაკეთებ. და რატო 12-ის შემდეგ? ვერ დღე ვერ ვაკეთებ, ანუ დღე არ მოქმედა. Ну, ალექსანდრე, ამბობენ რომ საერთოდ შავი მაგიით ღამე მუშაობენ. როგორ გაკეთებათ? არა, შავი მაგია და გმობ და ვანადგურებ ერეკით. როგორ ანადგურებთ? ესე იგი იცით? აი, რა თქმა უნდა, მყოლია ბევრი ადამიანი, რომლებიც მოდიან, არიან გადოთი და ანუ გადო რო აქვს გაკეთებული. თქვენ გყავთ კლიენტი, რომლის ქმარით საკუთარმა ბებიამ ჯადოთი მოკლა. ანუ თელეხი ხოვრო ეს ადამიანი, მივედი ქეულებრივად. არა, მოვიდა ერთ-ერთ ახლობელთან და ხო ანუ მე დავინახე რომ მეუღლე დაღუპულიყავ და მაგრამ არ იყო ეგი, ანუ ექიმებს გუთქვიათ რომ ინფარქტით გარდაიცვალა. ანუ თქვენ იმასაც ხედავთ ვინ როგორ გარდაიცვალა? მე თუ არ დავინახე როგორ გავიგეთ რა. და ისიც თქვენ დაინახეთ რომ ბებიამ საკუთარმა ბებიამ მოკლა ჯადოთი? და რომ ბებია ყავდა ეგეთი რომ აკეთებდა გადუებ ანუ ამ ადამიანის ოქნახი ნივთები გადაადგილდებოდა, ხდებოდა რაღაც ბრახუნი, კაკუნი, ხმები. ხო და ანუ ამის შემდეგ მე რო დავეხმარი აღარ ხდება ეგეთი რა. და აი ამ ადამიანის სულია დარჩენილი. ამ ადამიანის სული იყო დედამიწაზე. როგორ ხედავ? აი დავინახე. ხედავ, ანუ ქემით მომდი, ქემი გალა მელაპარაკება, მეხაუბრება, აქედან გამომდინარე მე ვიმეორებ. ანუ ხშირად გაწუხებენ ადამიანები, ვისთანაც პარანორმალური მოვლენებია და მოგაკითხათ კაცმა, რომელმაც შველა ქთხოვა. ნათი ახალი ბინა იყიდა
ანუ ერთ-ერთი ოთახი იყო კონკრეტული, ხარაქ იქნებდნენ ხალხმარი და იყო აუტანელი კაკუნი, ანუ თავ როგორ ქვიდადებდნენ, ეგრევე კაკუნი, ხმაური, რომ ვერ იქნებდნენ ფაქტიურად და დაამირეკა ამ ადამიანმა, მივედი დავრქვი იქ ერთი ღამე, ანალოგიური გაგრძელ და იქ იყო ანუ ხული, რომელიც იყო ხახი დღემდე დარქანელი და არ უნდა და არამი რა ყოფილი. ანუ მკვდრის სულები გეკონტაქტებია. კი, ხაუდია, ხმე კონტაქტებია და აქ და რას გეუბნებიან? ანუ ანუ ქართული ენით ვერ ვეტყვი, ანუ რა გეუბნებიან, მაგრამ ხვთები იქ გადუ არის ხული არის თუ და აქედან გამომდინარე ვაკეთებ, რომ ხახი ანუ როგორი დიალოგი გაქვთ? ქაულებრივი დიალოგი, ახლა ვერ ვიტყვი, მაგრამ ვერ თემკლია გუნახია როგორ. აი რა ენაზე საუბრობ? აი დაუშვათ უცხოელი მიცვალებული. არა, ქართულად, რა თქმა უნდა, მაგრამ მაგ კიდე ქემი ენა. მე კიდე მაგ ნივთები, ანუ მე გითხარით რომ მაგ ნივთები, მაგრამ რომ მომეტანა, უბრალოდ ვეღარ გავაგრძელებდი დახმარება. და ეს სულები არ არიან აგრესიულები? არიან, რამ გოგიერთი, მაგრამ ყველა არ. თქვენ თქვით რომ აკეთებთ სიყვარულის წამალს. დი ახ ვაკეთებ. და რა რისგან აკეთებთ? ამაქ ვაკეთებ არე დაუფოთ ფხვიარი, რომელიც ვატანდა რა თქმა უნდა მეთითება ქვაკლებთან არის და არის ხითხე. მაგრამ აი თუ არიან ახლა ხალხმარი ბედნიერები დაუფოთ და მე გაყვარელი ყავ ანუ ხო თუ მითხრა ანუ იმ გაყვარელმა რომ მე გამიკეთე რო ეგ იქნება არ ვაკეთებ და თუ დაუფოთ მეუღლე ქმარი ან გადოთი ყავ გამოკერილი ან რა მე იგენ რატომ უნდა იყვნენ ერთად? არწმუნებული ვარ რომ მოგისმენია რომ საშინლად დევნის ეკლესია და პირდაპირ ჯოჯოხეთს უწინასწარმეტყველებს და დიდი ცოდვა და მე არ ვაკეთებ არაფერ კრიმინალურ ხავ მაგიაქ მე პირიქით ვანადგურებ და მე ეკლესია ხება გამი მამა უყავ კლიენტი დიახ სამი მამა უყავს კლიენტი როგორ რა თხოვნებით მოდი ეკლესიები ადამიანი აინტერესებს რა ელოდება რობოტი ხო არ არის ადამიანი მოდიან ხო მე არ ვიცი ახლა ცოტა დავიბენი მე ვერ შეგეკითხები არა მე ფაქტი არის ბევრმა ადამიანმა იქო მე მამაუები ახლა პატარა ექსპერიმენტი მოვაწყოთ მე თქვენ გაჩვენებთ ბეჭედს დიახ და მე მაინტერესებს ამ ბეჭდის ირგვლივ რამე თქვა ამ ბეჭდი ხერგლი ხედავ ქალი გაურა. ხო, ქალი გაურა ხედავ, რომელიც თქვენ მიმართ არის დღემდე დადებითად განწყობილი, მაგრამ თქვენ ანუ ფიზიკურად ვერ ხართ ახლო ამ ეტაპში, მაგრამ ფიზიკურად რა ზუსტად ინტიმს? არა, ანუ თქვენ ხო, ანუ ხიყვარული თუ გინდათ ინტიმი დაარქვით. მე და ამ ქალის ურთიერთობა მაინტერესებს. ანუ ქორკინება თუ იქნება თქვენი? ქორკინება არ ვიქ, მაგრამ თქვენ იქნებით ერთად. ჩვენ ვიქნებით ერთად. კი, ქალი გაურა. ხო, დიდი მადლობა. ჩვენ ვიქნებით ერთად. ჩვენ ვიქნებით ერთად. ერთ-ერთმა ცნობილმა ადამიანმა თქვენ მოგმართათ თხოვნით რომ მოკლათ მისი საყვარელი. მოვიდა ერთ-ერთი. Ну, ჯადოთი რა თქმა უნდა. ხო, რა თქმა უნდა, მოვიდა, ანუ იმან ხო არ იყო და მე რა გვაკეთებდი. მოვიდა ერთ-ერთი ხნობილი პიროვნება, ქალი, რომელიც ანუ მეუღლე ყავს შვილები, რა თქმა უნდა და თან პარალელურად მეგობარი, მამაკაცი. ხო და ეს მამაკაცი იყო, როგორ გამქალბატონმა თქვა, 12 წლის პატარა. ამ ქალბატონს უყიდეო ბინაო მანქანაო მატერიალურად დაუდგა გვერდით და შემდეგ აღარ მოინდომ ამ ქალთან ურთიერთობა კონტაქტი გაიყვიდა და მოვიდა მომიტანა ფოტო ამ პიროვნების სახელი გვარი არ უკეთხია თუ ვაკეთებდი თუ არ ვაკეთებდი რეგინა გადაკრული თანხა ეკვივალენტი არ დაკვირვებული ვარ იმიტომ რომ არ დამაინტერესა და ანუ ფინა ნებისმიერ ადგილას და მანქანა და იგივე მდგომარეობა. ოღონდ ორი თვის განმავლობაში ეს ადამიანი მოკალეო.
მეთხრაპე გადოთიო კი გადოთი რა თქმა უნდა ახა ქელარი მე არ ვარ გადოთი მოკალიო პირდაპირ მეთხრა და მე რა თქმა უნდა მოკალი რავა მოკალი უარი უთხარი არა ალიზადე ძალიან მე არა მე ხა დამიქაროთ მართლმადიდებელი ვარ არა მართლმადიდებელი ნუ არა ნუ გავიგე მაგრამ მე გადო ვანადგურებ არ ვაკეთებ ანადგურებ მაგრამ იცი გაკეთება რა თქმა უნდა თუ გაკეთება არ იქნება არ მოხდნე ალექსანდრე მოძღვარი ყავს მოძღვარი ყავს რა თქმა უნდა და ეს ყველაფერი იცის მოძღვარმა რა თქმა უნდა და რას გეუბნება ბევრამეში არ მეთანხმება რა თქმა უნდა და ბევრამეში ახლა მეუბნება რომ გააქ რა გებუნებრივი მაგრამ მე ანუ ვთვლი კი არა დარკმნებული ვარ რომ მე ვარ ხვთიდან მე არანაირი პერექით თუ რამე გლახა აქ ადამიან პერექით ვანადგურებ ძალიან დიდი მადლობა ჩემო კარგო ძალიან დიდი მადლობა